ფრიდონ თქვა, ვიტყვი სიტყვასა, ვეჭვ ჩემი არ დამცდარია. ჩვენ ცოტანი ვართ ქალაქი, დიდთაგან საუმარია. პირისპირ ომი არ სალღვიც, არ ჟამი საკვე ხარია. 1000 წელ ვერ სიჩებუვალთ, თოზე დაგვიხშან კარია. ჩემსა სიმცროსა გამზრდელნი, სამუშაითოდ მზრდიდიან. მასწავლნეს მათნი საქმენი, მახტუნ ვებდიან მწვრთიდიან. ასრე გავიდი საბელსა, რომ თვალი ვერ მომკიდიან. ვინცა მჭვრეტდიან ყმაწვილნი, იგიცა ინატრიდიან. აწმუნდსა ვიცით უკეთე, შეტყორცა საგდებელისა, მან ერთ საბურთსა გარდვაგდოთ წვერი საბლისა გრძელისა. მასზე დაგავლა ასრე მიწს, ვითა გარბენა ველისა. თქვენ ჭირად გიყო შიგნთა პონა კაცისა მთელისა. აბჯრითა გავლა არად მიწს, ჭირად გატანა ფარისა. შეგან ჩავხტები კისკსად, ვეცემი მსგავსად ქარისა. ლაშქართა დავხოც გავახვამ, ვნახოთ გაღება კარისა. თქვენცა მუნ მოდით სადეცა გესმა ზრიალი ზარისა.